მოგესალმებით მეგობრებო, ყველას. დღეს ჩვენ გადავიღებთ ვიდეოს car parking-ზე და სანამ ვიდეოს დავიწყებთ, თხოვნა არის, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. იმედი, ამ ვიდეოსაც იქნება ბევრი მოწონება. მოკლედ, დღეს ჩვენ ვითამაშებთ car parking multiplayer 2-ს და თუ გადავიღებ car parking-ზე თამაშს, გადავიღებ, რა თქმა უნდა, 2-ზე. ნუ პირველზე აღარ გადავიღებ. მოკლედ, ძიხანი არა, რაც თამაშობ ამ თამაშს ჯერ ერთი კვირა. მოკლედ, დღეს ჩვენ უნდა შევასრულოთ ასეთი დავალება. როგორც ხედავთ, აქ მაქვს სამი დავალება: gatekeeper-ი, მედრუადი და social skills-ი. და ესენი უნდა გავაკეთოთ სულ 3 საათში, ანუ 3 საათში უნდა მოვასწროთ ესენი. ამიტომ სანამ დავიწყებთ ვიდეოს, მაინც კიდევ ვიმეორებ, რომ გამოიწერეთ არხი და დალაიქოთ ვიდეო. და აი ეს მანქანა ჩამომივიდა ახლა ხან, აი ამ წუთას. მეთქი, ეგრევე დავიწყოთ ვიდეო, მეთქი, და ბარემ გავაკეთებ დავალებებს, თქო. როგორც ხედავთ, სამი მანქანა მიყენია. სამი მანქანა მყავს უკვე. აგერ Honda გასარიცხია, რა თქმა უნდა, გუშინ ყატოვდი ამით მთებზე და იმებზე. და ეს ჩემი BMW. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა BMW ისე მიყვარს და ისე მომწონს, რომ ყველა მანქანას როგორც შეიძლება დაგვარად ვაკეთებ. და ამიტომ დღეს მთლიანი ვიდეო იქნება აი ამ მანქანაზე. ასე რომ ბევრი აღარ ვილაპარაკოთ და ჯობია დავიწყოთ. აი ხმას მოусმინეთ უბრალოდ. უბრალოდ ხმას მოусმინეთ. ძალიან მაგარი ხმა აქვს ამ მანქანას. და კიდევ 7 დღეს ჩამომდის Mercedes-ი. 7 დღეში, ანუ ამის ეს მანქანა რო ავიყვანე, მერე კიდე ახალი მანქანა იმას ვქენი რა. გამოვიწერე, რავი, ვიყიდე რა, ჩამომივა მალე, სადღაც 7 დღეში. ეს მანქანებს ვყიდულობ, 7 დღეში წამოდის. და ეხლა ის უნდა ვიყიდოთ ადგილი ჩვენი იმისთვის, გარაჟისთვის, რომ დავაყენოთ მანქანას. მოკლედ, ახლა რა ხდება? პირველი დავალება გვაქვს social skill-ები. ანუ აი ესენი რა. გაიცით, შემეშალა. აი ესე. ეს უნდა გავაკეთოთ 20. ესე რომ გავაკეთებ, ნახოთ აბა, ეს არის? კი, ეს არის. თო თან ვაკეთოთ, მეგობრებო. გამოიწერეთ არხი რა, ანუ რაღაც რეფოტეთ რა. აი თან გავიარეთ ცოტა რა. ოპა. ესე. ალბათ ცოტა ხნიანი ვიდეო გამოვა. ცოტა ხნიანი. ცოტა ხანი დამჭირდება ამისთვის, რომ შევასრულო ეს დავალება, მაგრამ იმედია გამოიწერთ. და ლაიქეთ არხს. აბა ვნახოთ ხა რამდენი გავაკეთეთ. 20-ვე გავაკეთეთ. პირველი დავალება ძალიან მარტივად შესრულებულია. შემდეგი დავალება არის gatekeeper-ი. არა, შემდეგი დავალება არის მედრუარი, მაგრამ ამას შეუცვლი ადგილებს. შემდეგი დავალება არის gatekeeper-ი, tags 15 players on Blogspot. ეს მგონი ონლაინში უნდა გავაკეთოთ. თან ვცადოთ აბა. ვცადოთ მაინც ისე თუ გამოვა. წავიდეთ ჩვენ იმ ადგილას, სადაც ატარებენ ამ მანქანაში. მეორე მხარე როგორც საზღვარია რა ეგრე. ბოლომდე მივიდეთ. აი, მოდი, აი აქ გავაჩეროთ, იმედია გამოივლიან. ხნები. გადამოდი რუსიც მე. ნახე რა მაგარი ინტერიერი. ნახე შე. აბა გაიარეთ ძმებო. ეს დავალებაა? კი ოპა, ეს არისო. წავიდა. დავაი, შენც მოდი. მოდი. აუ, ეხლა აი 5 წელი არ გამოვილის აქ ერთი მანქანა. ნახოთ, მე შემომწევს რომ და ესე 4. აი არა ვშოთ, მოდი დავიწყოთ. მიდი. აბა მოდი. ოპა, მოდი. მოკლედ ახლა შეგახსენებთ რომ ბოლომდე მაქვს მანქანის სა. ანუ მანქანებმა რო იარონ ბოლომდე აბსოლუტურად. და აი იმიტომ ვაიმე ნახე რა მაგარი. ხო, როგორც გითხარით, მოგიყვებით ხა ამ აკაუნტზე. როგორც გითხარით, დიდი ხანი არ ვთამაშობ, მაგრამ უკვე ძალიან ბევრი ფულიც გვაქვს, ძალიან ბევრი ქოინიც გვაქვს. კიდე სამი მანქანა გვაქვს. აუ, იქ კაი დავიკიდეთ ეს მანქანა. და ასე შემდეგ რა. და უფრო უკეთესი მანქანები გვეყოლება შემდეგშიც. ახლა უკვე ვართ 8-ზე. კიდევ დაგვრჩა 7 მანქანა. კაი, ეს არა უშ, ხა ეს წითელი BMW დგა. რას ვიზავ ერთის გამო. რა ვქნა, არ მოდიან, აგი არ მოდის 1 2 მეორე ცაგი გამოჩნდა. ორი მანქანა მოდის, ისეც მეათე რა მანქანაა. აი ფერარია ხო ეს თუ? მოკლედ, კაი, არა რა მნიშვნელობა აქვს. ხო, ახლა მოგიყვებით ჩემს აკაუნტზე. როგორც ხართ, ძალიან ბევრი ფული მაქვს, ძალიან ბევრი ქოინი და ასევე ძალიან ბევრი მანქანა. ძალიან ბევრს ვერ ვიტყვით, მაგრამ სამი მანქანა ჩემთვის ბევრია. მოკლედ, ახლა რამდენზე ვარ? 11. ხო. აქ რა ხდება, აბა? ვარ დრაივერი. აი სახელიც კი არ მაქვს მეგობრებო, ხვდებით? ისიც ახალი ვარ, რომ სახელის დაწერაც გავიწყდება. რა თქმა უნდა, სანამ შესრულდება ეს ჩვენი დავალება, უნდა გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. ახლა კი რა შესრულდება დაგიბრუნდებით. ავი მენა ველოდებოდი, როდის გამოივლიდა ბოლო მანქანა, 5 წუთი ველოდებოდი. კიდე კარგი ვიდეო გავაპაუზე. მოკლედ, ახლა შევასრულოთ ეს დავალება და შემდეგი დავალება არის ისა. ოფროუდზე წასვლა. და უნდა გავიარეთ 4 კილომეტრი, მაგრამ სანამ 4 კილომეტრს გავივლით, მინდა ჩაგახსნათ ჩემს ძრავში. ამ მანქანის ძრავში, რა ჩემს ძრავში ჩაგახსნათ. ის მარკეტიო, სადა ეხლა დამოვიწყდება ყველაფერი. აუ, გავცდი. მგონი გავცდი. კი, გავცდი ვაფშე, აქ რა მინდა. აი, მოდი. ვაფშე, აი საერთოდ ამერია ხა გზა. მგონი არასწორადაც მივდივართ. ხო. არა, სწორად მივდივართ, აი რა მინდა. კარგი, არა უშ, ხო. დავდით ზოლში. არა უშავს, პატარა გასეირნება, მაინც გავაკეთოთ. აუ, ბიჭო. ბუდიშტი. კიდე რა მექანიკა არ არის, თორე 1000 ჯერ ჩემქრებოდა. ხო, გამოვიდი. იმაღამ შევეჯახეთ. აი, აი დავეჯახე. კაი, არა უშველო, ახლა მალე მივალთ. მალე მივალთ. ჩვენ. აუ, რა მჭირს? მალე მივალთ ჩვენს დანიშნულების ადგილას, მე გავცდი. და ვაფშე შევეჯახი, დავამტვრე ახალი მანქანა. აუ, ცუდად. არა, მოიც სხვაგან მე. ეს არის? კი. კაი. ვიდეო კი გაგვეწერა ამასობაში, სანამ იქიდან იქამდე მივალ, მაგრამ აი რომ მივალ დაგიბრუნდებით. მოკლედ, მოვედით ახლა სასარგებლო ეგერ მარკეტის უკანა ეზოში ვარ. ახლა ალბათ ჩაგახედებთ თუ რა ხდება ჩვენს ძრავაში. მოკლედ, ძალიან აი როგორ თქვა, კარგი ძრავაა. ძლიერი და ოფროუდისთვის მინდა. ოფროუდისთვის რა ქვია მას? ოფროუდისთვის არის ასე. ეს მანქანა შექმნილი აი ნახეთ უბრალოდ. მოდი გავაღოთ აქ ჩვენ ისიც უკანა საბარგული ნახეთ. ეს არის ოფროუდის ბორბლები. ინტერიორშიც აი ნახეთ უბრალოდ რა მაგარი ინტერიორი აქვს. სულ ინტერიორი აქვს, რაც მე არ მომწონს. და ნახეთ უბრალოდ სად აქვს ჩამალული რადიატორის წყალი რა. მაგრამ მთლიან ძრავა რო გითხრათ, ახლა ძალიან დიდი აკუმულატორი. ეს მეორე შემცვლელიც აქ დევს, რატო არ ვიცი. ეს დამატებული აქვს, რა თქმა უნდა, ეს ეკუც აქვს, ნახეთ რა მაგარია. აი ეს მიდია ჩანს. და მოკლედ ძალიან კარგი ძრავა აქვს რა. ახლა მოდი დავაფაროთ ჩვენს იმას. და ჩავჯდეთ მანქანაში და წავიდეთ ოფროუდზე. რადგან ოფროუდზე უნდა გავიაროთ 4 კილომეტრი. იქ რომ მივალთ საგიბრუნდებით. მოკლედ მოვედით ოფროუდის იმაზე. რაღაც ადგილი არ გავირჩიე, დავდექი აქაც და ჯობია ეგრევე წავიდეთ. ცოტა ჭედავს მგონი, მაგრამ გამოსვლებება. Forward. Wow. აქ ძალიან ბევრი შეჩერება გვექნება, იმიტომ რომ ხო და ძალიან ბევრი სიარული დაგჭირდება და ამ სკიჟი რაც გელაპარაკოთ. თუნდაც იმაზე რაღაცები გძვრები და გელაპარაკებით. აი ნახეთ მხოლოდ რა კარგი ამორტიზატორები აქვს. ნუ ეს ვიდეო ცოტათი გამოგვივიდა რაღაც მანქანის განხილვა. თითქმის ეგრეა, ვერ გამოვიდა ხა თანდავალებას ვასრულებ, თან კიდე მანქანას განვიხილავთ. ნუ ახლა აქედან ვაიმე, გავცვერი ხეში. არა აქვს ვაიმე. აი რა მე გავაკეთო ის. სარელოდები არ გაიჭედო. აი გაიჭედო. დავდექით ჩვენს ადგილას და კარგით. ახლა ეს კაი ადგილია და აქ თუ არა სხვაგან საათ. ახლა თუ რა მაგარი ოფროუდი. აი ოფროუდი იმის მუღამი გააქვს. აი რაღაც მუღამი გააქვს. ასწორებს რაიმე ცალკე სპორტი უნდა გააკეთონ ოფროუდი. კი შეიძლება იყოს, მაგრამ და მე არ ვიცი, მაგრამ თუ არ არის უნდა გავაკეთოთ. რა პუნქტი? სიამოვნებით უყურებ მე ამ სპორტის სახეობას თუ გააკეთებენ. თუ არის კიდე ხა არ ვიცი მე. თუ არის კიდე დაწერეთ კომენტარებში და მითხარით. აი აქ გადავრჩით ძმაო. მაგრამ აი ეს მანქანა როგორ გადარჩება არ ვიცი. მერე ვიდეოს ბოლოს. აი ცოტა ჩვენ ჩითერობა გამოგვდის. განი მას ხმარობთ. აი აქ უნდა ავედეთ. აი აქ თუ ვერ ავედით, ზმუჩით. მიდი, ჰო. მანქანა დაწყვეტილი აქვს. შეიძლება რამე არის აქ. ვერ ავდივარ. არა, ვერ არის, კაი. ხო, ვეღარ ჩამოდის. ოპა! არ დაჯახო? არა, უშავს. მაგის ხარ რამდენი კილომეტრი გავიარეთ? ზუსტად 1 კილომეტრი, ნუ რამდენსაც ველოდი, ზუსტად იმდენი გავიარეთ. მაპზე რომ ხედავთ, დახვეული გზა რომ მოდი, ბანე მთლიან გავიაროთ. და მე ალბათ 2 კილომეტრი მაინც მოგვემატება. კაი, 20 წუთიანი ვიდეო კი გამოვიდის. უფრო უნდა არ გადავიღებ, მაგრამ მანქანას რო იღებ, მანქანა რო ჩამოგდი და თან ესეთი დავალებები გაქვს, რასაც ასრულებ. ძალიან კარგია. მოვჭერით აქ გზა. აი აქ მე ვხედავ ერთ გზას. რომელიც მე ძალიან მიყვარს ეს გზა. წავიდეთ. მაშინ. პრობლემა არის. აი ნახე, აი ეს მიყვარს ყველაზე ძალიან. აი. ნახე. ძალიან დიდი ტერიტორიაცაა და სავალი გზაა გაკეთებული. ხო, ვიდეოს ბოლოს კი ალბათ მანქანაც აღარ დარჩა. მოკლედ ეს გარეს წავედი მე აქეთ. ახლა წავიდეთ აი აქეთ, იმიტომ რომ აქეთ როგორც ხედავთ, ძალიან ბევრი ჩაღრმავებებია. და ამ მანქანას უფრო კარგად გამოცდით ამ ჩაღრმავებებში. აი ნახეთ, ბაუნს ქვია ამას. ხო, ბაუნს. ნახეთ, რა კარგია, რა კარგია, ვაიმე. ნუ ამ გზაზე მე ნამყოფი ვარ. რაღაც მიკვეთი მაგარი რატოა. შემავლით ვიწავდე. კაი 20 წუთიანი ვიდეო მართლა კი გამოგვის უკვე 9 საათი ავიღებთ. არა აქ თამაშის დროით 9 საათი, მაგრამ ისე ვიღებთ 18 წუთია. ოპა. რეალურ დროში, ანუ რეალურ დროში უფრო სხვანაირად ავიდრე თამაშს რა. რეალურად, იმიტომ რომ თამაში. ანუ რეალურად უფრო მეტი დრო გიწევს, ვიდრე თამაში. სადღაც 9 საათია ვიღებთ უკვე ვიდეოს. მაგრამ შეიძლება მხოლოდ 19 წამი. ახლა კი გამოვიდეთ კი მთავარ ადგილას, საიდანაც დავიწყეთ. მოდი, რა პრობლემა არის? შევაგრძელოთ ჩვენი ტასკი ხომ არ შესრულდა? 2300 მეტრი უკვე გავიარეთ, რაც ნიშნავს, რომ 2.3 კილომეტრი. ძალიან კარგია, ცოტა დამჩა ჩვენი დავალების შესასრულებლად. აი ჩავედით, ჩასვლა მინდა რა ისე. ოპ, დავეჯახე. ანუ მე ახლა ყველაზე ძალიან რო გითხრათ, ამ მანქანების სახეობაში, აი მაგალითად არის დრიფტი, რეისი, კიდე ეს ოფროადი. ყველაზე ძალიან მიყვარს დრიფტი და რეისი. მაგრამ ახლა ეს ბოლო დროა. ისე მომეწონა ოფროუდი, რომ აი სულ აქ დავდივარ ქარბანილების და ნახეთ. რა სელაპივით მანქანა ყავს და რა ლამაზია. ახლა მოდი გადმოვიდეთ. და გადავყუროთ ამ სილამაზეს, რა თქმა უნდა, არაფერი არ ჩანს, მაგრამ ნუ მანქანით რო აქ ამოხვალ, ყველაფერი ლამაზია. აუ აქ რატო ვჯდები? უკან გადაჯექიო. მანქანა ჩემია. აი რა. დების წინ. მეთქი ხა ვერ დავჯექი და კარგით. და ეხლა ნახეთ რას ვაკეთებთ. შო. აი წავიდა მანქანა. შო, თვითონ მიყოროთ. აი თვითონ. აი თვითონ ჩამოყოლე ძალიან კარგია. პატარა მინი დრიფტია. და წავედით. ავედი. მოკლედ, ყველა დავალება შევასრულეთ, რაც კი გქონდა დღეს მოცემული. ახლა შევალ და განახებთ ყველაფერს. მოკლედ, social skills-ი 20 უნდა გამეკეთებინა. Drive on off-road for 5 4 კილომეტრი, ანუ ეს 4 უნდა გამეკეთებინა და gatekeeper-ი უნდა გამეტარებინა 5 ადამიანი, 5 მანქანა იმაში საზღვრის ბლოკში, რა თქვა. და ეგ უნდა გამეკეთებინა 15. ახლა ყველაფერს მოვრჩით და ზუსტად მანქანით გავლილი გვაქვს 10 კილომეტრი, ანუ 10 კილომეტრი დაგვჭირდა ყველა ამ დავალების შესრულებაში. ახლა შევალთ იმაში, ჩვენს მენიუში და როგორც გახსოვს ვიდეოს დასაწყისში მქონდა 4500 ქოინი, ახლა მაქვს 750 ქოინი და 200,000 მქონდა ზუსტად ფული, აი 200,000 ზუსტად. ნუ 251,000 და ზუსტად ვიშოვეთ ჩვენ ამის აი ზუსტად ვიშოვეთ 100,000. ნუ ძალიან მარტივი დავალებებია CPM-ში, რაც ძალიან კარგია, უფრო კარგად გახდეს და ძალიან მომეწონა ეს მანქანაც. და სანამ დავამთავრებ ვიდეოს, თქო არ გამოიწვიეთ, ახლა დალაგთ ვიდეო და ნახვამდის. მე კიდე შეგვხვდებით მომავალ ვიდეოში.